უადო პატიმრობა მისჯილი მამაკაცი თავის გამართლებას უზენაეს სასამართლოში გეგმავს. კაცი, რომელმაც 6 თვის შვილის თანდასწრებით ცოლი და სიდედრი სანადირო თოფით მოკლა დუმს, თუმცა რუსთავის საქალაქო და თბილისის სააპელაციო სასამართლოების გადაწყვეტილებას არ ეთანხმება. საზარელი დანაშაული რუსთავის ცენტრში მოხდა. კლინიკაში პედიატრთან მისული ცოლი და ცოლის დედა 27 წლის გიორგი ფირაშვილმა სანადირო თოფიდან 5 გასროლით დახოცა. გულმკერდში მიყენებული ჭრილობებით დედაშვილი ადგილზე გარდაიცვალა, დედასა და ბებიასთან ერთად იყო 6 თვის შვილიც. ბავშვს ახლა დედის ოჯახი ზრდის, თუმცა მეურვეობას ითხოვს მკვლელის მამაც. ხათუნა გაგნიძემ მოამზადა რეპორტაჟი ამ უმძიმეს ამბავზე და ის ახლა ჩვენთან არის სტუდიაში. ხათუნა, შენ გაისაუბრე ფირაშვილის მამას. საინტერესოა პირველ რიგში რომ გითხრა რასაც ხადებს ის. დიახ, სანამ უვადო პატიმრობა მისჯილი გიორგი ფირაშვილი ჯერ კიდევ იბრძვის სასჯელის შემსუბუქების ან გათავისუფლების მიზნით, მისმა ოჯახმა დაიწყო პარალელური სამართლებრივი დავა და რუსთავის სასამართლოს მიმართა სარჩელით, სადაც ითხოვენ ბავშვზე მეურვეობის აღებას. ჩვენ ვესაუბრეთ პატიმრის მამას, რომელიც ამის მთავარ არგუმენტად ასახელებს იმას, რომ მას აქვს უკეთესი სოციალური მდგომარეობა, ვიდრე ბავშვის დეიდას, რომელსაც ახლა აბარია ბავშვზე მეურვეობა. საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება სამოქალაქო დავის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს რუსთავის სასამართლოს მოსამართლე მამუკა ნოზაძემ რამდენიმე კვირაში და მან უნდა გადაწყვიტოს ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე ვინ გაზრდის მას. ბავშვს, რომლის უმძიმესი ისტორიაც ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო, როდესაც ის იყო 6 თვის. სიდედრი და მეუღლე დაუხოცე. გიორგი ფირაშვილმა მიიღო უვადო თავისუფლების საყვეთა, იმიტომ რომ მან სიცოცხლეს გამოასალმა 20 წლის ახალგაზრდა გოგონა მარიამ სოფრომაძე და ამით სამუდამოდ ობლად დატოვა მარიამ სოფრომაძისა და თავისი საერთო შვილი, რომელიც მკვლელობის მომენტში მხოლოდ 6 თვის იყო. ასევე სიცოცხლეს გამოასალმა საკუთარი სიდედრი ინგა ბეგაშვილი. კაცს, რომელმაც 6 თვის შვილს დედა და გამზრდელი ბებია მოუკლა, 2 ინსტანციის სასამართლომ უვადო პატიმრობა მიუსაჯა. ის გიორგი ფირაშვილია, რომელიც ახლა თავის გამართლებას ან სასჯელის შემსუბუქებას უზენაეს სასამართლოში ცდილობს. სასტიკი დანაშაულისთვის მსჯავრდებულის ოჯახი კი ობლად დარჩენილ ბიჭზე მეურვეობისთვის იბრძვის, ბავშვზე, რომელსაც დედის მკვლელობის შემდეგ დეიდა ზრდის. ეს შემზარავი ისტორია რუსთავის ცენტრში რამდენიმე თვის წინ დაიწყო. 2024 წლის 22 მაისის დილა. ჩვილ ბავშვს მაღალი ტემპერატურა ჰქონდა. ამ დროს დედა და მამა უკვე ცალ-ცალკე ცხოვრობდნენ. ცოლ-ქმარმა ბავშვი ექიმთან წაიყვანეს. მათთან ერთად იყო დედის მხრიდან ბავშვის ბებია. კადრებში, რომელიც საქმის მასალებში იძებნება, კლინიკაში მათი შესვლა ჩანს. ექიმის დანიშნულების შემდეგ ისინი შენობას ტოვებენ. ირკვევა, რომ მამა გიორგი ფირაშვილი იქვე გაჩერებული ავტომობილისკენ მიდის. დედა მარიამ სოფრომაძემ და ბებიამ ინგა ბეგაშვილმა 6 თვის ბიჭის სკვერში ეტლით წაიყვანეს. გამოძიების ინფორმაციით, სულ რამდენიმე წუთში მათ უკნიდან სანადირო თოფით შეიარაღებული გიორგი ფირაშვილი მიეპარა და სროლა დაიწყო. სროლის დროს საფრთხე შეუქმნა ბავშვის სიცოცხლესაც, რაც ერთ-ერთ მაკვალიფიცირებელ გარემოებად აქვს მას ბრალში შერაცხული. ბავშვი მკვლელობის ჩადენისთანავე, რა თქმა უნდა, უმწვავ მდგომარეობაში დარჩა, იმიტომ რომ მას აქტიურად ერთი მშობელი ბრალდებული იყო, დანაშაულის ჩამდენი პირი, მეორე მშობელი უკვე აღარ იყო ცოცხალი, დედას გულისხმობთ და ასევე ცოცხალი აღარ იყო მისი ბებია. 112-ში შეტყობინების განხორციელებისთანავე რამდენიმე წუთში მივიდნენ შემთხვევის ადგილზე საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, რომლებმაც პირველ ყოვლისა იზრუნეს ბავშვის უსაფრთხოებაზე და ამის შემდეგ ბავშვის ჯანმრთელობაზე ზრუნვა გადააბარეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟს. სავარაუდოდ დედის ინსტინქტმა სასიკვდილოდ დაჭრილ 20 წლის მარიამს შეაძლებინა, რომ ეტლი მოშორებით გაეგორებინა. ბავშვი უვნებელი გადარჩა. დედა და ბებია კი მიწაზე უსიცოცხლოდ დაეცნენ. ეს უმძიმესი კადრები, რომელიც კურიერი პიესმა მოიპოვა, მომხდარიდან რამდენიმე წუთშია გადაღებული. მერიის მიმდებარე ტერიტორიაზე არის 2 გვამი. რუსთავის მერია. მე ვარ მკვლელი. თქვენი სახელაგვარი მითხარით? გიორგი ფირაშვილი. მომიყევით ზუსტად რა მოხდა, რა შემთხვევას ჰქონდა ადგილი? ჩემი მეუღლე, ბავშვი და სიდედრი მიდიოდნენ საავადმყოფოდან სახლში და
სიბედრი და მეუღლე დაუხოცე. დამნაშავემ პოლიციაში თავად დარეკა, მაგრამ როგორც შემზარავი შემთხვევის თვითმხილველები იხსენებენ, ბავშვთან არც კი მისულა. სანამ ადგილზე პოლიცია მივიდოდა ჩვილის დამშვიდება, სკვერის დასუფთავების თანამშრომლებმა შეძლეს. იქიდან მოდიოდა. იმას კიდე იყავდა მანქანა ეწყო, მანქანით გაჩერებული, გადმოვიდა, გაყვიდო და ესროლა. ვეტერანი ვარ, მე ბრძოლი კაცი ვარ, მეტი მაგნანახი, მაგრამ ესეთი რამე მართლა არ მინახია. ყველა მე იმას დახოდე, როგორ გარისკეულო წახვედი ტყიაზე, რომ ბავშვი გამოიყვანებოდა. მე ბავშვი შემეწოდა. ისინი დაცვიდნენ, მე დავინახე და მეთქი ბავშვი არ მოკლა, უმერძამა და გავიქეცი და გამოიყვანე ბავშვი. ახლაც რო გავიხედები იქით ისინი მიდგას თვალწინ. დედაშვილი მიწნენ დაბლა და აი ბავშვი კალიას კი ცოტა აქეთ იყო გამოგვარებული. ტიროდა ბავშვი. ტიროდა, მე მეკავა. და თავად ბრალდებული სად იყო, ვინც გაისროლა ბავშვის მამა? მე არ დამინახია დამალული ყოფილა და მე უკვე რომ დროს მედი რომ დაჭერილი ყავდათ უკვე. ჩვენ კიდევ ერთი ფოტო მოვიპოვეთ. ტრაგედია აქ მთელი სიმძიმით ჩანს. ამ დროს დედა და ბებია გარდაცვლილები არიან, მამა კი დაკავებული. გიორგი ფირაშვილმა სასამართლოში აღიარების პოზიცია დუმილით შეცვალა. მას უვადო პატიმრობა ჯერ რუსთავის სასამართლომ მიუსაჯა, შემდეგ კი უცვლელად დატოვა სააპელაციო. ეს იყო დაზარალებული ოჯახის მოთხოვნაც. დანაშაული მოხდა აბსოლუტურად შეიძლება ითქვას უმოტივოდ, იმიტომ რომ ფაქტიურად მარიამ სოფრომაძის მხრიდან არ ყოფილა რაიმე სახის გამომწვევი ქმედება, რაღაცა კონკრეტული ქცევა, რომელიც წონასწორობას დააკარგვინებდა მსჯავრდებულს და მსგავსი სისასტიკის ჩადენას გადააწყვეტინებდა. მან დააობლა თავისი საკუთარი საერთო შვილი, ასევე მან დააობლა ინგა ბეგაშვილის ორი არასრულწლოვანი ბავშვიც. სამართალწარმოების არც ერთ ეტაპზე არ გამოუხატავს სინანული ჩადენილი ქმედების მიმართ. ასევე გასათვალისწინებელია ის პრეისტორია, მრავალეპიზოდიანი ჩაგვრის, ტანჯვის, ფიზიკური თუ ფსიქიკური შეურაცხყოფის სახით, რასაც ადგილი ჰქონდა გიორგი ფირაშვილის მხრიდან მარიამ სოფრომაძის მიმართ. სახის გამოჩენა არის ურვა, თუმცა კურიერი პიესს პირველი ინტერვიუ მისცა მკვლელობისთვის მსჯავრდებულის მამამ. ის პერიოდულად შვილთან და რძალთან ერთად რუსთავში ცხოვრობდა. პატიმრის მამა მომხდარის მოტივს ვერ ასახელებს. ამბობს მხოლოდ იმას, რომ დაობლებულ შვილიშვილზე მეურვეობა სურს. ეს დიდი ტრაგედია მოხდა. მოტივი არ ვიცი. იმიტომ რომ ჩემი შვილი დღეს არ არის რა იმ მდგომარეობაში, რომ ამაზე პასუხი ქონდეს. ფსიქოლოგიურად ვერ არის. რატომ უნდა იცხოვროს თქვენთან ბავშვმა? მე არ ვამბობ, რომ მარტო ჩემთან გაიზარდოს. მე ვამბობ, რომ ორივე ოჯახში, როგორც აქ, ისე იქ. თუმცა მეურვეობა თქვენ გსურთ? მეურვეობა ხო მე მსურთ, მე არა სახელმწიფოსგან არაფერს არ ვითხოვ, უბრალოდ მე მაქვს იმის საშუალება, რომ ბავშვი გავზარდო. მივიცემ მას თუ შესაბამისი განათლება. ბავშვი ახლა წლინახევრის არის. ის ისევ დედის ოჯახში ცხოვრობს. მცირეწლოვნის მეურვე კი დეიდაა. სამართლებრივი დავა მასსა და მკვლელობისთვის მსჯავრდებულის მამას შორის სამოქალაქო წესით არის დაწყებული. დაზარალებული ოჯახი ამ დრომდე მძიმე მდგომარეობაშია და მედიასთან საუბარი არ სურს. ჩვენ ოჯახის ადვოკატს შევხვდით. იმ თავიდან როცა ეს მოხდა, მაშინვე დაუკავშირდა ბრალდების მხარე, პროკურატურა და საგამოძიებო უწყებები და ლალის მისცეს ამ ბავშვზე მეურვეობა და მზრუნველობა. ანუ კი დეიდას ლალის სოფრომაძეს, რომელსაც ასევე სამი მცირეწლოვანი, ორი დადა ძმა და დიშვილი ყავს მზრუნველობასა და მეურვეობის ქვეშ. სამოქალაქო საჩივარი არის შეტანილი მკვლელის მამას და ოჯახის წევრებს. უნდათ ეგენი იყვნენ აღნიშნული ბავშვის მეურვეები და მზრუნველები. ამორალურად ითხოვენ, ეს უბრალოდ სავარაუდოდ იმიტომ, რომ ეს ოჯახი კიდევ ერთხელ გაამწარო. არ ვიცი რა მტკიცებულება უნდა წარადგინონ ისეთი, რომ სასამართლომ აი ეს გინდაც ნაწილობრივ დაუკმაყოფილოს, არ ვიცი. სამოქალაქო დავა სასამართლოში რამდენიმე კვირაში განახლდება. ვინ იზრუნებს ბავშვზე? ეს მოსამართლემ უნდა გადაწყვიტოს. დაიხურება თუ არა თავისუფლების კარი სამუდამოდ მამისთვის, რომელმაც საკუთარი შვილი მშობლების გარეშე დატოვა. ამას საბოლოოდ უზენაესი სასამართლო იტყვის.